მოგესალმებით შემოერგულებმა ურევლებოდა დღეს ჩვენს არ მოგიგენთ for honors როგორც იქნა მაქვს ეს თამაში და დღეს გაჩვენებთ როგორი კაცი მყავს აწყობილი მე მიყვარს ეს კაცი აი ნახეთ შევალახლა ყველაფერს განახებთ როგორ ამა გაკეთებული კოსტუმებში კიდე რაღაცეებს ამ თხოვსის ახალი რაღაც სიმბოლოები გამეხსნა შევდივართ აქ ხმალი ორი თავიდან ესეთი იყო მე გავაძლიერე მაგრამ აი ეს არ მომწონს რაღაც იმიტომ რომ უფრო თხელია და ამასთან ქუდისისიცაა გაძლიერებული ახლა აი ეს არის რა ვაფშე ესეთი იყო აი ეს მაქ ნახე რა მაგარია აქედან მე ეს მიყანია მე მგონი არა ეს მიყანია Pero ore. ყველაფერს მოკლებული აქ აი ამის გარდა მე რომ აქ და ეს ვაფშე ნახე რა სკავს ანუ ეს უფრო კაია მაგრამ ნახეთ ქულდები ქულდები ეს სამეზე მაქ გადილებული სამ ლეველზე აი ესეთებია მანამდე ვითომ კაიან რაღაცა მაგრამ აი ეს ნახე უფრო რაც მაგარია აი ესეთი მიყენია აქ ესენია რა მაგრამ ის სამ ლეველზე მოსაძლიერებელი იმიტომ რომ არ არის რაცა მაგარიც ყველაფერი სამ ლეველზე მყავს გაძლიერებული ვია კარტა მოდი ახლა წავიდეთ დუელზე მეგობრებო და განახებ როგორ ვიყენებ ტაქტიკას ლურჩხუბობ რა თქმა უნდა ჩვენ კაცს ავიღებთ არა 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 ეს რაცი არ მინდოდა ხლებელზე ყავს ეს კაცი გაძლიერებული ძალიან მაგარი კაცია ისეთი რაღაცები აქვს დაყენებული და თავისი ძლიერება და თავის იყენებს რაღაცებს წინააღმდეგ გიქცევი ფოცვე ჩხუბებით მე მანამდე ვიარჯიშე ცოტა გაძლიერებული ყოლო და დაგრესი მე ნახებინა თქვენთვის როგორ ჩხუბავ იმიტომ რომ თავიდან რომ დავიწყე არც არც ეს კარგად მოგველია ეს ბოტები რა თქო ფერსე ჩხუბები თქო ძლიერდებიან ახლა ეს გაძლიერებული ბოტია ცოტა სუბიუკები უნდა დაუჭიროთ რადგან ის რაღაცები არ ხვდება ასე მოუგოთ ახლა რაღაცნაირად ცოტა სხვანაირად სადაც გავაკეთებ მოვიგეთ ეს თამაში ძალიან მაგარია მეგობრებო ითამაშე თავის ყველაფერი ძლიერდები ხმლები ეგეთი რაღაცები ამას ორჯერ დაუბლოკავ ორჯერ გიკავს და ეს რაღაცა
Ori dertiye mi doğru bu? Ne kadar çok bu sayı eskat. Bak şimdi de simeyip sahip etmedim sakın oldu. Round 4. Talip sana kaçsın. Sen buranın tutun gari ya. Quem que me agrada mais? Você sabe que quem que vira que é na hora de ir? Round 5. Já não quero ser ele, já. Já não quero ser que seja isso. Vamos direto. Vamos. Vamos. Ele me agrada muito. Vamos get me agrada mais. I'm going to address you now. This is what you want to do. Don't like it, don't subscribe it. Then the rest of the day, I'll be making more videos so that you don't miss it. I'll be careful about it.